რაც ეხება ნაციონალურ მოძრაობის გაყოფის პროცესს, რომელიც აქტიურ ფაზაში შევიდა, ეს ყველაფერი ძალიან დაემთხვა მაკეინის ვიზიტს, კარგად მოგეხსენებათ. მოვლენები სწორედ მას შემდგომ განვითარდა, ისე რომ ბევრისთვის მოულოდნელი იყო, თუმცა თუ გავითვალისწინებთ იმ პროცესებს, რომელიც მიდის ხელისუფლების წიაღში და თავად ნაციონალურ მოძრაობაში, ეს რაც არ ყოფილა გასაკვირი. მე ვფიქრობ, აი აქ ყველაფერს ახსნახს შემდეგი, რომ მიხეილ სააკაშვილი უკვე ყევში ამოვიდა თავად ამერიკელებს, დასავლეთ პარტნიორებსაც ჩვენს და ცდილობენ ისინი, რომ რაღაცა ის ადამიანი მოვიდეს აი ნაციონალურ მოძრაობის სათავეში, რომელიც უფრო ადეკვატური იქნება რეპუბლიკებს არ შექმნის. რომ სააკაშვილმა როგორც საქართველოში, ასევე უკრაინაში საკმაოდ ცუდად დაამთავრა, იგი დაუპირისპირდა უკრაინის პრეზიდენტს, რომელმაც იგი მიიწვია და ეხა ყველა ცდილობდა, რომ აი ვიზა გაკეთებულიყო არჩევანი. ეხა უგულავა მართალია დანაშაულებში, დანაშაულებში ამხილებული და ჩვენთვისაც სიურპრიზი იყო მისი გამოშვება, მაგრამ აი სისხლთან და ტერორთან არ არის გაიგივებული და აი ყველაზე ოპტიმალური ვარიანტი იმ გუნდი და ყოველსწორად იყო უგულავეს კანდიდატურა. ამიტომაც დღეს ეხა ცდილობენ, რომ აი ამაზე მასზე გააკეთონ ეს შეიძლება. ნაციონალური მოძრაობის ახალ ლიდერად წარმოთქვა. თუმცა ეხა წინააღმდეგობა არის სააკაშვილის მომხრეების მხრიდან, ის ხალხი, რომლებიც სააკაშვილის თან ერთგულ მომხრეებად შეებიან, მათ არ სურთ აი ამ რეალობა შეეგუონ და ეხლა არის სწორედ ეს ძალა გაჩერებული, მაგრამ საბოლოოდ ალბათ კლავაც პოზიციაზე ადამიანი გამოიმარჯვებს, მისგანაც უფრო მეტი ძალა და ვისაც მეტი თანადგომა ექნება და ჩვენ ხედავთ, რომ დასავლეთშიც და ამერიკის შეერთებულ შტატებშიც, ანუ იმ ძალებში, მე არ ვიძახი ახლა ქვეყნის ოფიციალურ პირებს, საუბრობ უბრალოდ იმ ძალებზე, რომლებსაც აქვთ მაგალითად გარკვეული სიმპატიები, იმიტომ რომ ევროპარლამენტარების რეზოლუცია იყო მაგალითად, რომ თუ კი არ გამოუშვებთ უგულავას და ვიზა ლიბერალიზაციის საკითხის გადაწყვეტა არ მოხდება ისე როგორც საქართველოს სურს, ამიტომ ყავს ამ ნაციონალურ მოძრაობას თავის პარტნიორი ორგანიზაციები, სუბიექტები და იმ ხალხზე მათ საუბარია, ამიტომ მათ სურთ რომ უგულავა იყინო, ამიტომ სააკაშვილმა კიდევ ერთხელ ვიმეორე ყველაფერი ამოწურა და ეხლა არის აი მასზე არჩევანის გაკეთება უგულავას. ეხლა ნიკა მალიამ დაანონსა 12 იანვარს პარტია ორად გაიყოფა, ანუ ეგრეთ წოდებული ბოკერი, გიგა ბოკერის და გიგი უგულავას მომხრეები და მიხეილ სააკაშვილის მომხრეებად და უკვე სახელზეც კი დაობენ, ანუ რომელს დარჩება ნაციონალური მოძრაობის სახელი და რა სიტყვით აი ამ ყველაფრის ფონზე გიგი უგულავას გამოსვლა რა შედეგს მოუტანს? ანუ ის იქნება ეს პიროვნული ლიდერი ნაციონალური მოძრაობის, თუ როგორც კულუარებში ამბობენ, ბიძინა ივანიშვილმა სპეციალურად გამოაშობინა, ანუ გიგი უგულავა 20 იანვარს ყრილობის. მე ვფიქრობ, რომ თავად ის ხალხიც, აი ვინც სააკაშვილის გუნდის წევრებად იწოდებიან, ეხლა ხო ეხო არ ვერად გაყოფილი. საბოლოოდ ისინიც გადავლენ უგულავას რიგებში და გეტყვით რატო. იმიტომ რომ თავად ის ხალხიც, რომლებიც ახლა აი ამ სააკაშვილის ხელისუფლების ქვეშ იყვნენ, ისინი ტერორის ქვეშ იყვნენ, იმიტომ რომ ჩვენ ხო კარგად გვაქვს, როგორ მართავდა სააკაშვილი თავის თანაგუნდელებს. პირველი შეიძლება როდესაც ფარულ კადრებზე და ამ ჩანაწერებზე საუბრობ, პირველი შეიძლება კომპრომატები ქონდა თავისი გუნდის წევრებს. ეხლა ზოგიერთ ოჯახი გაუმწარა, ზოგიერთი ძალიან დიტეროში ყავდა და აი ესეთ მორჩილებაში ყავდა ეს გუნდი. ეხლა რა თქმა უნდა, ისინი უბრალოდ ვერ იგი სააკაშვილის გუნდი ღიად ვერ საუბრობს და აი ამ პოზიციას ვერ გამოხატავს, იმიტომ რომ ვფიქრობ მათზე არსებობს გარკვეული კომპრომატები, თორე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, როგორ შეიძლება ახლა ნორმალურ ადამიანს უნდოდეს ის ლიდერი, რომელი ლიდერიც არა მარტო ქვეყნის მიმართ, არა მათი მარცხს ტერორს ახორციელებდა უშუალოდ და იმ გუნდის წევრებზე მაქვს საუბარი. ეხლა უგულავა არ არის ის პიროვნება, რომელიც ეხლა მე ამას ვულაპარაკობ, ეხლა უგულავას იმ რაღაც სიმპათიებ ვერ გამოჩნდება, რომ ეხლა ვაფასებ მოვლენებს, თორე ეხლა უგულავა რაც არის, ჩვენ კარგად ვიცით, ეხლა ნახევარი ბიუჯეტი მოიპარაკა კაცმა, სიტი პარკი შემოიყვანა და დააქცია მთელი ქალაქი. ეხლა იყო დამნაშავე, მაშინ რატო გამოუშვეს ციხიდან? Ну ეს ეხლა ერთი საქმეა ის არის, რომ როდესაც სასამართლოზე მიდგება ჯერი, მე ვფიქრობ, რომ პროკურატურამ რაღაცა დააკლო. იმიტომ რომ კვილაშვილის დროს იქნა ეს საქმე წასული მაშინ სასამართლოში და მე საერთოდ არაფერი არ კეთდებოდა, კარგი მე მგონი.
ჯერერთიც მეორედ კიდე ძალიან დიდი დაწოლა იყო ხელისუფლებას და ბიზნესის საქმე. რა თქმა უნდა, რომ ამ ხალხს ხელს მოახლებთ, გაჩერდით, არ გინათ, არაფერი არ უქნებ და რაღაცა ზოგიერთი სტრუქტურა ეტყობა აი ამ მის გავლენის ქვეშ იყო და ხელ რაღაცა დააკლეს. თან ახლა ჯერ ერთი უნდა თქვათ, რომ პროკურატურას არ შეუწყვეტია საქმეები მიდის კლავად ძიება, მაგრამ ნაკლებად სავარაუდოა, ახლა გამოშვებული უგულაო კლავ ციხეში აბრუნ ამეთ, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს ნაკლებად სავარაუდოა. თუმცა ხან ერთი რამე არის, რომ მე მოვლენების განვითარება შემდეგნაირად უყურებ, რომ გუნდი არათუ გაიყოფა, საბოლოოდ მაინც გაერთიანდება. ის ხალხი, როდესაც დაინახავს, რომ გარკვეული გავლენა, გარკვეული ძალისხმევა არის და მხარდაჭერა უგულავაზე, ისინი შეეგუებიან, ანუ საუბარი, ხო, სააკაშვილი, შეიძლება რამდენიმე კაცი დარჩება ალბათ იმ მიხეილ სააკაშვილის გუნდის მომხრეებად, ეს უფრო ბაჩა ახანაიას თანაგებზოლებზე მაქვს საუბარი და ისინიც დატოვებენ იტყვიან, რომ რაღაცა ჩვენ არ გვინდა გუნდის დასვლა, ვითვალისწინებთ აი ამ ჩვენი მხარდამჭერების პოზიციას და სავარაუდოდ შეიძლება ესეც განვითარდეს პრობლემები. აი, როდესაც ვეხავით 2017 წლის მოვლენებს, აუცილებლად მინდა გითხრათ რუსთავიორთან დაკავშირებით, რას ფიქრობთ, ვინაიდან 2016 წლის პრობლემა გადმოვიდა 2017 წელში, რას ფიქრობთ რუსთავიორთან დაკავშირებით და ასევე აუცილებლად მინდა გითხრათ რუსთავიორის გენერალური დირექტორის ნიკა გვარამიას სამსახურთან დაკავშირებით, აი რას ვიტყვით, ვინაიდან დღეს განთავისუფლებს 5000 ლარიანი გირაოთი, ანუ პრინციპში ბლოკი თვით დავიწყებ აი ამ ინციდენტით. მიუხედავად იმისა, რომ მე თვლი, რომ ნიკა გვარამია დღეს რუსთავიორის დირექტორად, როდესაც მუშაობს, ეს უფრო პროკურორია და არათუ ტელეკომპანიის ხელმძღვანელი და მის მიმართ არაერთი კითხვა ისმის, უშუალოდ მის წასულთან დაკავშირებით და ის, რომ ტელეკომპანია რუსთავიორი არ არის ტელევიზია და ეს არის გარკვეულად ნაციონალური მოძრაობის სააგიტაციო ბანკანასაც ვერ დავაქნევთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრ პრეზიდენტს, იგივე პოროშენკოს, იგივე ტრამპს, იგივე მაგალითად ბევრ ლიდერს თავის ტელევიზიები აქვს და ეს არ არის რაღაცა ტრაგედია. შეიძლება რომ პარტიას ჰქონდეს ტელევიზია, მაგრამ ეს ისეთი ტელევიზია, რომელიც უშუალოდ რევოლუციებს და დანაშაულებებს ჩადის. აი, აუცილებლად მინდა გითხრათ, როცა ცხოვრობთ ეს რუსთავიოზე, ვინაიდან არ არიან თქვენი ოპონენტები დღეს წარმოდგენილი, იგივე კითხვას დაგისვამდნენ, როცა ერთიანდება სამი ტელევიზია, GDS-ი, აი, დავამთავრებ, კი ბატონო, აი მაგას, აი და გვარამიას ფაქტი მიუხედავად, ხო, კი ბატონო, მიუხედავად ამისა, აი გვარამიას ცემის ფაქტს მე არ ვიზიარებ და გეტყვით რატო. ჯერერთით დაცვის მხარეს მე დიდი შეცდომა იქნა დაშვებული, აი გაჩეჩილაძეს დაცვის მხარეს მე, იმიტომ რომ მათ ქვეს რომ თავიდან რომ აი ისო ვერ მოითმინაო და რაღაცა წარსულის გამო რაღაცა ეს ხაწელი ეს რუსთავიოვი და ჩვენ რას ვაკეთებთ ხალხო? ვაკეთებთ იმას, რომ ესე იგი გვარამიას უქმნით იმ ალიფს, რომ ეს არის ტანჯული კაცი, რომ მასზე რეპრესიები ხორციელდება და დევნა ხორციელდება. თან რუსთავიორის პროცესიც მიდის, ხო? ეს ყველაფერი შეიკრება წრეში და ეხლა თუ დავინახეთ კიდე ამერიკის როჩის განცხადება, რო არაფერი არ ხდება, ვისაც აქ ისე აკეთებს განცხადებებს და რამის აბუზერირებ ხდება. მე ხო ტაზე შემოიხევენ ესენი და აი ეხლა ლაპარაკობენ, რომ აი ხედავთ როგორ აი ანგარიშ წორებებს აქვს ადგილი. თუ დასაჯელია გვარამია, უნდა დავსაჯო ჩვენ კანონით და არა შემატყებით. ეხლა აი მე არ მესმის იმ აღტკინების და იმ რაღაცა ჟივილ ხივილის, რომ აუ რა კარგია და შენ მარჯვენას ჭირი მე ბიჭო, ეხლა ის ხალხი აუპატიურებდა ხალხს. მაშინ ამდგება ჩვენს გავაუპატიუროთ ადამიანები თუ რა გავაკეთოთ. რანაირი მიდგომა არის ესა? თუ ისინი ჩუდები იყვნენ, შენს ესეთი ხერხი თუ არ უნდა იმასკნა, იმოქმედო. ეს არის გაუგებარი და გაუგებარი რაღაცა. მე არ ვიზიარებ იმ სოციალურ ქსელში იმ აღტკინებას, რომელიც მოყვა აი ამ ფაქტს. ეს პირიქი ჩვენი ქვეყნის იმიჯისთვის იყო ხერხშეშველი. ეს აი ძალიან ცუდად დაგიხდება ჩვენ. იგივე რუსთავიორის საქმის გადაწყვეტასაც შეიძლება ცუდად დაუდგეს, იმიტომ რომ ეხლა გვარამია ადგება იტყვის, აი დევნიან, მავიწროებენ, ცემენ და თან აი ეხლა ხვალდაზე უნდა გადაწყდეს ამ ტელეკომპანიის ბედი. ეს იყო გაუგონარი და გაუგებარი ჩემთვის, იმიტომ რომ თან ერთრამეც კიდე მე ცოტა ეჭვები გამიჩინა ამან, რომ აი ამ უგულავას და ამ კეზერაშვილის გამართლება ძალიან ისე საეჭვოდ დაემთხვა ამ ადამიანის ცემის ფაქტი და ხომ არ მომხდარა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ეს ფაქტები გადაფარულიყო, იმიტომ რომ უგულავა და კეზერაშვილის გამართლება ყველას დაავიწყა აი ამ ცემის ფაქტმა, ხო? და იმიტომ აი მე არ ვიზიარებ, მიუხედავად იმისა, რომ თვლი, რომ გვარამიან პასუხი უნდა აგოს, აი ესეთ ქმედებებს მე არ ვიზიარებ, იმიტომ რომ ჩვენ თუ აი ესე დაუშვიდა ეს რისკით, რა ქვია, წალეში უკიამოთ ცემ მატყეფას, ხო? მაშინ ჩვენ დავმსგავსებით იმ ნაცმოძრაობას. რა შეიძლება თქვენს მიერ ტელეკომპანიების გაერთიანებაზე მიდგა საკითხი? მე ვფიქრობ, რომ ეხლა როდესაც საუბარი არის იმაზე, რომ აი სარედაქციო პოლიტიკა შეიცვლება და
იგივე პოლიტიკა იყო ახლა იმედი GDS და იგივე მაესტრო ხო არაფერთ არ განსხვავდებოდა ერთმანეთისგან სიმართლეობით იგივე სარედაქციო პოლიტიკა ქონდა და არც ახლა არაფერი არ შეიძლება უბრალოდ ახლა ვინაიდან პოლიტიკური ცხოვრება საქართველოში მოკდა პარტიების ასვლის აი ამ პროცესების შემდგომ აღარ არის მონგებიანი როგორც ჩანს ტელევიზია არის ძვირადღირებული სიამოვნება და ნუ აი მოხდა გაკვირი გაერთიანება იმიტომ რომ მაესტრო სუზღაფავს ვალებში არის იმედსაც ეხლა მე არ ვიცი რა ფინანსური მდგომარეობა აქვს GDS-ი წარგებიანი პროექტი არის იმიტომ რომ იქ მიხედავთ იმისა რომ ძალიან დიდი ფული დაიხარჯა ვერ მოიპოვა ტელევიზია პოპულარობა ეხლა და ფიქრობ რომ აი ეს გაერთიანება ამ კუთხით უნდა შევაფასოთ და არა ის რომ ვიღაცამ დაიმორჩილა და რაღაცა გავლენის ქვეშ მოაქცია და რაღაც ესეთი აზრისგან შორს ვარ, მეტყვი, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არავითარი რაღაცა პოლიტიკის შეცვლას მე არ ველოდები ტელევიზიაში, იგივე არის და იგივე იქნება მომავალშიც. ანუ იგივე პროგნოზირებთ, ანუ იგივე სარედაქციო პოლიტიკა იქნება. რა თქმა უნდა, ახლა პირველი არსი, აი, როდესაც ამბავი ატეხილი. პირველი არსი, რა ესე იგი, რა ახლა? მასი მაგრაფერიძეზე რო არის ატეხის ამბავი, ახლა. ვერ გავიგე, ყველა ადამიანს აქვს უფლება კონდეს წასული, ხო? ეხლა ვასილ მაგრაფერიძე არ შეიძლება იყოს ტელეკომპანიის დირექტორი და იმას ნიკაგვარამია შეიძლება იყოს, ეხლა რა ლოგიკა არის? კაცი რომელმაც უამრავი დანაშაული ჩაიდინა ჩემი აზრით და ჩემი აზრით ეს კაცი არ უნდა იყოს დირექტორი და რაღაცა ის ფაბრიკაციები ხდებოდა ტელევიზიაში გაცხობთ რომ ნახევარი საქართველოს ამ კაცმა აი აგენტურად და შპიონად გამოაცხადა. დავინახეთ მე გასულა გამოსროლებს როგორ ითხოვდა და სის როგორ ითხოვდა სააკაშვილი და ერთა და მისი წასული გარკვეულ აი ძალიან ბევრ კითხვის ნიშანს ბადებს. ეხლა მაალაფებია სიხში მაინც არ აქვს გასული ხელები. თუმცა რუსთავერეს კერძო ტელევიზია და საერთ საზოგადოებრივი მოვალეობა. კი, მაგრამ ანუ ხალხისგან ფინანსდება. გასაგებია, მაგრამ ყველა ადამიანს ეხლა აქვს თავისი წასული. იმის გამო რომ ეს ადამიანი სადღაც იყო, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ გარკვეულწო დაბლოკოთ ეს ადამიანი და არ მიცეთ საშუალება ტელეკომპანიაში რაღაცა თანამდებობაზე იყოს და წაიყვანოს. მე ვფიქრობ, რომ ყველა საქს უფლება იყაროს კენჭი და თუ არ გამოდგება ნალაფერიძე როგორც მიიყო როგორც აირჩიეს ისე გადაირჩებენ არც ეს არის პრობლემა მაგრამ მე აი ამ აღტკინების და აი ამ იმისი არ მესმის იცით და თან ერთი რამე არის რომ ადამიანი რომელსაც ახლა აქვს გამოცდილება ამ მიმართულებით ტელეკომპანიებში GDS-ში კიდე სხვა მეცხრეარში რატომ არ შეიძლება ახლა ტელეკომპანიებში თუ პოლიტიკური გამოცდილებასთან ერთად აქვს ტელეკომპანიებში ხელმძღვანელ პოსტებზე მუშაობის გამოცდილება რა რატო არ უნდა იყოს თქვა ადამიანი აი პოზიციაზე ოპოზიციას და სხვა წარმოადგენლებს, იმიტომ იყო ასეთი ამბები თუნდაც სოციალურ ქსელში, რომ მოყავს მაგალითი, როდესაც ბიძინა, ანუ GDS მეიყიდა იმედი და მაესტრო, ანუ ერთიანდება, ასევე საზოგადოებრივ მაუწყებელიც მათ ხელშია, რადგან ვასილ მაღლაფერიძე იყო GDS-ის პროდიუსერი, ასევე ერთ-ერთი გადაცემის ასევე მეცხრე არხზე და იგივე კაცი ბიძინამ გაუშვა საზოგადოებრივ მაუწყებელზე. ანუ ეს პოლიტიკა ქონდათ და აი ამას ამბობენ. იცით რა, მე ხო შოუც ვარ იმაზისგან, რომ აი ხა რა თქმა უნდა ტელევიზიებში რაც ხდება და სარედაქციო პოლიტიკა მეც არ ხიბლავს ის სარედაქციო პოლიტიკა რაც არის მაგრამ იცით აი ესე საკითხის დაყრდნობა რომ აი ხა მონოპოლიას აპირებს ვიღაც აი მას ვერ განახორციელებს იმიტომ რომ ტელეკომპანიების გახსნა დღეს ნებისმიერ ადამიანს შეუძლია ადრე იყო სიხშირეების პრობლემა და სიხშირე თუ არ ქონდა ტელეკომპანიას ვერ გავიდოდა ეთერში ხო ეხლა ყველა შეუძლია მე მგონი ერთ დღეში თუ არა ერთ კვირაში გააკეთოს ტელევიზია სტუდია აი მინდა სახლი და გაუშვას თუ ფული აქვს რა თქმა უნდა ეხლა მარტო სახლი და არ ეკბარა ხო გაშვება და ამიტომ დღეს ეხლა თუ კი ისე მოხდება რომ ჩაახშობ შენ დამოკიდე ას აი ფინანსები ესეთი დიდი ფინანსების არ ქონი ტელევიზიასაც შეუძლია გავლენა მოახდინოს პროცესებზე. აი თუნდაც ავიღოთ ობიექტი. სამი კამერა უდებ და ერთი სტუდია. ამ ტელევიზია მოახდინა ის რომ სააკაშვილის დემონტაჟში მიიღო ძალიან დიდი როლი, ხო? ტელევიზია ეცეთ რა არის? თუ შენ სიმართლე დააღშე და სხვაგან ის მის სიმართლე, რაც არ უნდა ძვირადღირებული აპარატურა ქონდეს და დიდი ფული იყოს, აი ეს ტელევიზიას იმ ტელევიზიას უფრო მეტი რეიტინგი აქვს. რუსეთში არის მაგალითად ტელეკომპანია დოჟდი, არც ის აქვს მას დიდი ბიუჯეტი, მაგრამ ერთ-ერთი ესეთი რეიტინგული ტელევიზია, იმიტომ რომ აი სიმართლე ისმის იმ ტელევიზიიდან სხვა არხებისგან გასხვავებით. ამიტომ
ჩვენ ესე ვიყურებთ ამ თუ ხელისუფლების გავლენის ქვეშ იქნება მართლა ეს ტელევიზიები გამოჩნდება ტელევიზი არხები რომლებიდანაც სიმართლე ანუ ობიექტური აზრი იქნება და იმათ უფრო მეტი რეიტინგი იქნება არ ნიშნავს ტელეკომპანიის რეიტინგს ძვირადღირებული კამერა და მაგალითად ბევრი ფული რა თქმა უნდა ეს გადამწყვეტი არის ფულის გარეშე რთულია აი გეგმებზე ისაუბრო მაგრამ მარტო ფული არ ყმარა და ამის ნათელი დასტურია GDS ფულიც ჰქონდათ რესურსიც ჰქონდათ და ვერაფერი ვერ გააკეთეს ხო აი რამდენი ხანია ფუნქციონირებენ და ვინმე თუ იყურებ GDS მითხარით ეხლა ერთადერთი რაღაცა სერიალები გაუშვეს ტიფლისი და კერჩი და აი ნუ მაგ დროს უყურებდი მაგ ტელეკომპანიას დანარჩენი აი რო ჩართავდი აი რა არც გადაცემა უარგად არც პროექტები უარგად არაფერი ეხლა ეს გინდა ეწყიდოთ გინდა ამიტომ ვიძახი მარტო ფული არ ყმარა იმისთვის რომ ტელეკომპანია იყოს რეიტინგული აი როდესაც საუბრობთ რუსთავიორზე რომ არასამართლიანად შეიძლება მოექცეს ხელისუფლება ვთქვათ რუსთავიორს აი ხო არის სხვა ტელევიზიებზეც საუბარი მე ვფიქრობ რუსთავიორს მიმართ არ იქნება რაღაცა არასამართლიანი გადაწყვეტილება იმიტომ რომ ყველა არის ჩართული ამ პროცესში ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო დაკვირვების რეჟიმში არის ჩვენი მეგობარი ქვეყნები ევროკავშირი ყველა აპირდება ამ პროცესებს რუსთავიორის ვინმე წაღება რომ დონეზე დაახამდე წაიგებდა იმიტომ რომ დაუსრებელი იყო მიღებული მანამდე გადაწყვეტილება დაუსრებელი ანუ მართლობასთან დაკავშირებით შეეძლო მართლობას დროებით მართლობა შესულიყო იქ არ გააკეთა ეს კიბერხალვაშმა შემდგომში ჩვენ დავინახეთ რომ აგ სააპელაციოს პროცესი უდენეს სასამართლოს უფრო მაღალ ინსტანცია კოლეგი პალატ დიდი ფართო მასშტაბით შეიძლება ეს საკითხი უდენეს სასამართლოს მიერ და აქნა გამამდინარე მე ვფიქრობ არ იქნება კითხვის ნიშანიც კი მაგრამ ეხლა რა თქმა უნდა როდესაც ერთი მხარე მარცხდება ყოველთვის არის რაღაცა პრეტენზია მე ეხლა დარწმუნებული ვარ რომ როდესაც იქნება წაგებული ეს პროცესი მაგალითად რუსთავიორის აი დღევანდელი მართლობის მე დაიწყებენ ეხლა რომ აი რაღაცა ზეგავლენა დღევანდელი მართლობა არ იქნება რუსთავიორში. მართლობაზე არ მახსოვრობაში, რომ მართლობა იყოს ის ფლობელები, ვინც არიან, მართლში არ დარჩება რუსთავიორი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი დოკუმენტი იქნა წარმოდგენილი იმის დამამტკიცებლად, რომ ეს ტელეკომპანია ხიბარ ხალვას წაართოს. და ეხლა რატო არის ასეთი ასეთ სხვადასხვაობა, კარგად ვიცით, იმიტომ რომ რუსთავიორი ხელიდან ხელში გადადიოდა, როგორც მაესტრო, და აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ რუსთავიორის საბოლოო გადაწყვეტილება იქნება ობიექტური და არ იქნება რაღაც მიკერძოებული რომ რაღაც კითხვის ნიშნები დარჩეს. დიახ, ჩვენ სამის იმედი გვაქვს ან ტელევიზიებთან დაკავშირებით რაც ვსაუბრობ. ასევე მაინტერესებს თქვენი იმედი, როდესაც ვსაუბრობთ 2017 წლის პრობლემებზე, რას პროგნოზირებთ, როგორი იქნება მომავალში ეკონომიკური და სოციალური მდგომარეობა? თუნდაც მაინტერესებს რას ფიქრობთ დღევანდელ სოციალურ მდგომარეობაზე, როდესაც ფასები თითქმის ყველაფერზე იმატებს, რომ ავიღოთ თუნდაც საწვავი, ბუნებრივი აირი, მედიკამენტები, პროდუქტი. რა თქმა უნდა, ძალიან ძიმე მდგომარეობაა. ხა სოციალური მდგომარეობა ძალიან კრიტიკული, იმიტომ რომ ფასები გაიზარდა და ხელისუფლება თუ ეხლა რაღაც გარდატეხება შეიტანა 2017 წელს, ძალიან ძიმე პერიოდი არის მას, იმიტომ რომ ეხლა საწვავის ფასები გაიზარდა, მედიკამენტების ფასი გაიზარდა, ეს ადრე ადამიანს ეხლა ფუფუნების საგნად მანქანა არ ეთვლებოდა და ეხლა უკვე მანქანის ყიდვაც უკვე შეუძლებელი ხდება და მე ვფიქრობ, რომ ასე თუ გასტანა ძალიან დიდი პრობლემები იქნება, სოციალური აფეთქება გარდაუვალი იქნება ხელისუფლებისათვის, ამიტომ საჭირო არის, რომ იცით რა არის, ყველაზე ცუდი რა არის, ხელისუფლების პრობლემა ის არის, რომ აი დღევანდელი ხელისუფლება გავს აი იმ პერსონას ლებედრაგ და შუკა, ყველა სამივე მიეკანებს რაღაცა ხელისუფლებას და დღეს რაღაც ერთიანი გუნდის შტაბეშტილებას არტოებს დღევანდელი ხელისუფლება, ამიტომ ყველა იქ არის რაღაცა იძნობა რაღაცა სხვადასხვა გავლენის მქონე ადამიანები არიან. ნუ არის აი მაგალითად არის ვიღაცების გუნდები და გუნდი. ეხლა როდესაც ხო, აი ეხლა ფეხბურთის გუნდი რო გადის და ეხლა ყველა რაღაცა ერთი ტაქტიკით არის თამაშობს, ხო წააგებს. აი ეხლა ფეხბურთელები კი არის პრინციპში ბლომათი იმ პარლამენტში და ხელისუფლებაში და მიხვდებიან. ერთი ტაქტიკით არ თამაშობს ეს ისა. ყველა თავისკენ მიეკაჩება ამ ხელისუფლებას. აი თუნდაც აი განცხადებები თავებოთ. ერთი ეს განცხადებას აკეთებს, მეორე განცხადებებს აკეთებს. ამიტომ ერთიანობა არ არის. გესმით? მე კიდე ეს რაღაცა ესეთი პარლამენტარების დამცინავი რაღაც განცხადებები ეს გუგული მაგრაძეს ეხა აქვს კოჩით მეც აუკერო პირი თუ ვერ ჩერდება ბოლოს და ბოლოს რა უბედურება ეს ქალი გამოდის და რა არის პრობლემა არის ეკონომიკური მდგომარეობა ესეთი კარგი არისო ერთი გამოვიდა და ლარის გაუფასურება კარგია ბევრს მივიღებ თუ უფრო მეტიო და იცით რა არის ხალხი არის უკვე უბრალოდ გაღიზიანებული და
თუ ამ ეტაპზე ვერ ხერხდება რაღაცა ის რაღაცა შოკური თერაპია და რაღაცა გარდატეხა, იმას მეც მოაკეთებენ ესენი, რომ ხალხი გააღიზიან. ამიტომ ხელისუფლებამ კიდევ ერთხელ მოურეთ, ეხა ნორმალური ადამიანი ვერ იტყვის, რომ დღეს არის კარგი მდგომარეობა. არის კრიზისული მდგომარეობა, კატასტროფული, იმიტომ რომ ფასები მაგრა მაღლა ავარდა და ეკონომიკური, სოციალური მდგომარეობა კიდევ უფრო გაუარესდა ქვეყანაში. ამიტომ ხელისუფლებამ აი ამ გაცხადებებს და ხალხის მოთმინებაზე თამაში თავი უნდა დაანებოს და ძალიან მკაცრად უნდა მოკიდოს ხელი იმას, რომ რეალურად ქვეყანაში წესრიგი დამყარდეს. შემოვიდეს მეტი ინვესტიციები, მეტი სამუშაო ადგილი, ორადგილიანი რაღაცა ობიექტის გახსნა, არ არის საწარმოების გახსნა, იმიტომ რომ საწარმოს გახსნა და მარტო ტურიზმიზე აქცენტის გაკეთება კიდე აეკბარა, იმიტომ რომ ეგვიპტეშიც არის ტურიზმი განვითარებული და ძალიან ბევრ აი ესეთ ქვეყნებში, მაგრამ არ არის სოციალური ფონი თაც მაღალი. ხელისუფლებამ უნდა მექშენდეს ძალიან ბევრი სამუშაო ადგილი და ამისათვის კიდევ არის საჭირო ის, რომ ქვეყანაში შეიქმნას სამისოთ ყველანაირი პირობა. და რას ფიქრობთ, როგორ შეიძლება მოახდინოს ხელისუფლებამ ცვლილებები ამ კუთხით? რომ ინვესტიციები გაიზარდოს, საწარმოები, ანუ როგორც ხელისუფლება ამბობს, თან ხალხს რო უშვებენ თანამდებობიდან, იმიტომ აკეთებენ ამ ყველაფერს, რომ ახალ საწარმოებს ქმნიან. აი ხა თქვენ ჩვენ რომ დასაქმებენ შემდეგ გამადგენ. აი ჩვენ რომ ვიზა ლიბერალიზაციის საკითხი გვიხარია და მეც მიხარია თუ კარგად გადაგდა. იცით, ვერ მარც ისის რომ ამ ვიზა ლიბერალიზაცია როგორც გამოქმედება საქართველოს კიდევ უფრო მეტი უმუშევარი მოკვდება, იმიტომ რომ იქ ვინც არ არის არალეგალურად მოყופება, სახელმწიფოს აქვს ვალდებულება თვითონ შეთო საქართველოს დააბრუნოს იმ არალეგალი არალეგალები და ჩვენ ვიცით რომ უამრავი ასეულობით თუ ათასეულობით არალეგალია იმ უცხოეთში და ისინი ეხა ფუსაგზავნიან და ინახავენ აქ ოჯახებს, ხო? ანუ ხელისუფლებამ ამას რა თქმა უნდა თავის დადებითი მხარეც აქვს ამ ვიზა ლიბერალიზაციას და თავის უარყოფითი მხარეები. ჩვენ უნდა შევეცადოთ ის, რომ ჩვენა ყველა მეზობელთან კონდეს ისეთი ურთიერთობა, რომ აი ამან დადებითად იმოქმედოს. ეხა მაგალითად პუტინმა გააკეთა განცხადება, რომ ვიზო რეჟიმთან მიმართებაში. გამოვიდა და კაცო ის როგორ გვაკადრა რუსეთის პრეზიდენტმა. მილიონამდე ქართველი ცხოვრობს ამ რუსეთში. ამასთანავე უამრავ ადამიანს სურს, რომ აი ბიზნეს ურთიერთობა აწარმოოს და რუსეთში რაღაცა აი ამ კუთხით იმუშაოს. თუ ვიზები გაუქმდება, ხო, აი ეს დადებითად იმოქმედებს ხელისუფლებამ, როგორც ევროპული ბაზარი უნდა გახადოს ხელმისაწვდომი ქართველებისათვის, ასევე რუსული ბაზარიც უნდა გახადოს ხელმისაწვდომი. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, უკვე მუშაობა ამ კუთხით. მე იცით რა არის, ხელისუფლება რაღაცა ტყვეობაში არის აი ნაციონალური მოძრაობის, იმიტომ რომ აი რუსებთან მეტი დიალოგი არის საჭირო. მაგალითად, კარასინმა გააკეთა განცხადება, რომ თუკი ჩვენ დიპლომატიურ ურთიერთობას არ აღვადგენთო, ცოტა ამ სავიზო რეჟიმის გაუქმებაზე ლაპარაკი ნაადრევი არისო და მე ერთს ვიტყვი რა, თუკი უკრაინა, რომელმაც დაკარგა ყირიმი და მას აქვს დიპლომატიური ურთიერთობა რუსეთთან, ჩვენ რატო არ უნდა გქონდეს? ეხლა ბევრი ძალის აი არ შეიძლება სოხუმში, ცხინვალსა და თბილისშიც იყოს რუსული საელჩოები. კაცო, გასაგებია ეს ცუდია, მაგრამ თუ უკრაინა, რომელსაც ანექსია მოახდინა ტერიტორიებს, არის კიევში რუსეთის საელჩო. რატო არ შეიძლება ჩვენს კონდეს თან ტერიტორია? მე არ მესმის ისტორიაში არ ყოფილა ესეთი ფაქტი, რომ ტერიტორიების ოკუპაცია მოახდინოს ქვეყანას და იმ ქვეყანასთან ჩვენ არ ეძაჭდეთ დიალოგზე და მოლაპარაკებებს. ჩვენ კიდე რომ საუბრობთ აი რაღაცა ქვეყნის ტერიტორიაზე, გამოიყო ეკონომიკური სოციალური ფონის გამოსწორებაზე, სანამ აფხაზეთ და სამაჩაბლო არ იქნება ქართული ტერიტორიების ნაწილი და ის ხეული არ აღდგება, რაც ქონდა ჩვენ მანამდე, ისევე დიდ ფართო მასშტაბის რაღაცა წინ გარღვევებს ცნადრები ხდება საუბარი. ამიტომ ხელისუფლებას მე ვუწერებ რუსეთანაც დაიწყოს ისეთი მოლაპარაკებები, რომელიც საწინდარ იქნება ტერიტორიული მთლიანობის ადმინისტრაციის. მარტო წვანიზე და კვიტერზე საუბარი უკვე ამოიწურა. კარგი, დიდი მადლობა ბატონ ნიკოლას გაზრდისთვის. გადაცემის მეორე ბლოკის თემარი იყო უფლება დამცველთა გაერთიანების თავმჯდომარე ნიკოლოზ მჟავანაძე. ჩვენ კი პარასკევამდე გემშვიდობებით ერთმანეთს 19 საათზე შეხვდებით დროებით.